პირველად ქართველი ფინალისტი ეს არის გლობალურ სამიტზე. გიორგი დათუკიშვილი ელექტრონული აკადემიის დამფუძნებელი და წამყვანი ტრენერია, რომელიც წარდგენილია ნომინაციაში Excel-ის მსოფლიო ინდუსტრიის ამომავალი ვარსკვლავი. მოდით დავუსვათ ხუთი კითხვა Excel-ის შესახებ. ლენი ან ტრიმი? არა, პრინციპში date diff-ი, იმიტომ რომ თუ ვინმე არ გითხრა, სიზმრებში ვერ ნახავ. ბავშვების საჭმელზე როცა მე მიწევს ზრუნვა, Excel-ში მაქვს გაწერილი პროგრამა. ალბათ advanced ფილტრი VLOOKUP-ის ნაცვლად. მთელ შიდს რომ მონიშნავენ და ისე რომ აკეთებენ tables, ანუ control T. რა თქმა უნდა კლავიატურა, იმიტომ რომ სამუშაო პროცესში ძალიან გაჩქარებს, მაგრამ მე როგორც ტრენერი მაუსს ვიყენებ იმისთვის, რომ ყველა ჩემ ნაბიჯს თვალყური კარგად ადევნოს მონაწილე. თუ გსურთ, რომ საქართველო კიდევ უფრო მყარად გამოჩნდეს Microsoft-ის რუკაზე, მაშინ ერთად დავუჭიროთ მხარი გიორგი დათუკიშვილს მითითებულ ბმულზე. ბმულზე გადასვლისას ვაჭერთ Start ღილაკს. შემდგომ გამოჩნდება გრაფა, სადაც უნდა შევიყვანოთ სახელი, გვარი და მეილი. მონაცემების შეყვანის შემდეგ გამოჩნდება ჩამონათვალი, სადაც უნდა ავირჩიოთ გიორგი დათუკიშვილი. შემდეგი ნომინაციები, რადგან თქვენთვის უცხოა, შეგეძლიათ უბრალოდ გამოტოვოთ ეს ეტაპი და OK ღილაკს დააჭიროთ. ბოლოს კი შეგეძლიათ აირჩიოთ ორიდან ერთ-ერთი იმის მიხედვით, თუ როგორი ტიპის მეილი გინდათ რომ მოგევიდეს. ასე მარტივად შევძლებთ დაუჭიროთ მხარი გიორგი დათუკიშვილს.